ჩვენი პირველი გამომსვლელი იქნება მიხეილ ციციშვილი თემით ტოპოლოგიური კვანტური სისტემები. მიხეილმა 2017 წელს დაასრულა ბაკალავრი თესეუში ფიზიკის განხრით, 2019 წელს ილიას უნივერსიტეტში მაგისტრატურა კონდენსირებულ გარემოთა ფიზიკის განხრით, შემდეგ ერთი წელით მოღვაწეობდა თეორიული ფიზიკის საერთაშორისო ცენტრში იტალიაში და ახლახანს დაიწყო PhD დოქტორანტურაზე სისაში ამ ისევ იტალიაში. მადლობა მიხეილ, შემოგვიერთდი და შეგიძლია დაიწყო. დიდი მადლობა. ხედავთ ყველა ეკრანს? გავით, ვინმე მაინც ხედავს? ხო, ნუ მოკლედ, ყველაფერი ნუ რა ვიცი, აქამდე თესეუში ვიყავი, მე ილია, ახლახანს დავამთავრე თეორიული ფიზიკის საერთაშორისო ცენტრში ერთწლიანი PhD კურსი და ორი დღეა დავიწყე სისაში დოქტორანტურა. ვინმეს თუ შეკითხვა ექნება, როგორ შეიძლება ამ ორ ძალიან კარგი ინსტიტუტში მოხვედრა, არ მოგერიოთ არანაირად, მომწერეთ მეილზე, მომწერეთ Facebook-ზე, რა ვიცი, ნუ ყველაფერი ყველანაირად დაგეხმარებით. კარგი, ნუ მე ვილაპარაკებ ტოპოლოგიურ კვანტურ სისტემებზე, მაგრამ სანამ მივიღოთ ტოპოლოგიურ კვანტურ სისტემებზე, მანამდე საჭირო არის პატარა შესავალის გაკეთება. Ну, зогадат фазури გადასვლები არის მოვლენა, რომელსაც ნივთიერების макроскопиული თვისებები იცვლება მნიშვნელოვნად. ამის ყველაზე ბანალური ან ტიპიური მაგალითი არის გამყარებელობა, აორთქლება, კონდენსაცია და ასე შემდეგ. მაგრამ ზოგადად ხდება ფაზური გადასვლების კლასიფიკაცია. არსებობს ეგრეთ წოდებული პირველი გვარის ფაზური გადასვლა მაგალითად და პირველი გვარის ფაზური გადასვლის მაგალითი არის წყლის დუღილი მაგალითად, ხო? ეხლა ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი პირველი გვარის ფაზური გადასვლისა არის ის, რომ ჩვენ გვაქვს დიდი ცვლილებების სივრცის ძალიან მცირე ნაწილი. ეხლა რას ნიშნავს ეს? დიდ ცვლილებებში იგულისხმება ის, რომ პირობით დაეკ თუ ვართ მთხევად ფაზაში, სითხის სიმკვრივე გაცილებით ბევრი რიგით მეტი არის აირადი ფაზის სიმკვრივისა. და როგორც კი აი ამ პატარა გამყოფ ზედაპირს გადავყვეთ, ჩვენ დავინახოთ, რომ ამ სიმკვრივეში გვაქვს ძალიან ძალიან დიდი ნახტომი, ანუ გვაქვს დიდი ცვლილება. მაგრამ ეს დიდი ცვლილებები ხდება მხოლოდ სივრცის ძალიან პატარა ნაწილებში, იმიტომ რომ გვაქვს ესეთი პატარა ბუშტები. ახლა ამის გარდა არსებობს კიდევ მაგალითად მეორე გვარის ფაზური გადასვლა. მეორე გვარის ფაზური გადასვლის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითი ჩემი აზრით არის მაგნიტური სისტემები. დაუშვოთ, გვაქვს რაღაც კრისტალი. ესე რომ ყოველა კვანტზე არის რაღაც ატომი მოთავსებული და ამ ატომს გააჩნია მაგნიტური მომენტი, რომელსაც დაუძახებ ხოლმე სპინსმე. და დაუშვოთ, რომ აი მაგნიტურ მომენტებს უნდათ, რომ აი ეს მაგნიტური მომენტები ერთმანეთთან ყველაზე ახლოს რომელი სხვა მაგნიტური მომენტებიც არიან, ისინი ურთიერთქმედებენ ერთმანეთთან და ურთიერთქმედება არის ისეთი, რომ მეზობელ მაგნიტურ მომენტებს ან სპინებს უნდათ, რომ იყურებოდნენ ერთი და იგივე მიმართულებით. მაგრამ როგორც კი სისტემას ჩავდგოთ თერმოსტატში, ანუ სისტემას გავახურეთ ან გავაციოთ, მაშინ ეს ერთი და იგივე მიმართულებით დალაგება შეიძლება რაღაცნაირად მოიშოვოს. ახლა ასეთ ამოცანებში შემოდის ეგრეთ წოდებული კრიტიკული ტემპერატურა, რაც პირველი გვარის ფაზური გადასვლის დროს იქნებოდა დუღილის ტემპერატურა. და თუ ჩვენ სისტემას ამ კრიტიკულ ტემპერატურაზე მეტად გავახურებთ, მაშინ ესეთი მოწესრიგება დაირღვევა სისტემაში მთლიანად და ვიქნებით ეგრეთ წოდებულ მოწესრიგებულ ფაზაში. და ასეთ ფაზაში სისტემა არ იქნება დამაგნიტებული. ხოლო თუ სისტემას გავაციებთ ამ კრიტიკულ ტემპერატურაზე, ნაკლებ ტემპერატურაზე, მაშინ აი ეს სპინები რაღაცა მიმართულებით, ერთ და იგივე მიმართულებით დალაგდებიან და მაშინ ვიქნებით ეგრეთ წოდებულ მოწესრიგებულ ფაზაში და სისტემა იქნება დამაგნიტებული. ახლა მეორე გვარის ფაზურ გადასვლაში ხდება პირიქით, ჩვენ გვაქვს მცირე ცვლილებები, მაგრამ ეს მცირე ცვლილებები დაიმზრება სივრცის ძალიან დიდ ნაწილში. რაც იმას ნიშნავს, რომ თუ გვაქვს რაღაც რკინის დიდი ნაგლეჯი და მის დამაგნიტებას თუ ვადენოთ ფალკურს, მაშინ ეს დამაგნიტება ექსპონენციალურად მცირე სიდიდით აღმოცენდება, მაგრამ მოხდება მთლიანი სისტემის ერთბაშად დამაგნიტება. ახლა დიდი ხნის განმავლობაში ფიზიკოსებს ეგონათ, რომ აი პირველი გვარის, მეორე გვარის და უფრო რაღაცა მესამე, მეოთხე გვარის ფაზური გადასვლები არსებობდა. და ნუ მხოლოდ ასე ხდებოდა ამ ყველაფრის კლასიფიკაცია, სანამ როგორც ყოველთვის არ ხდება ფიზიკაში, უიმე თავარი გამოვრჩა, თავარი გამოვრჩა, თავარი. ეხლა სისტემას ჩვენ მოთხოვეთ, რომ სპინებს შეიძლება მხოლოდ ერთი და იგივე სპინებს უნდათ, რომ მხოლოდ ერთი და იგივე მიმართულებით იყურებოდნენ. მაგრამ როდესაც სისტემის დამაგნიტება ხდება, ეს სიმეტრია რაღაცნაირად ირღვევა, იმიტომ რომ სისტემას შეუძლია დამაგნიტას ნებისმიერი მიმართულებით, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ამ მიმართულებით მოახდენს დამაგნიტებას, ამ მიმართულებით თუ რაღაცა სხვა მიმართულებით. ამიტომაც ის სიმეტრია, რაც ამოცანაში ჩვენ თავიდან ჩავდეთ, რომ აი მხოლოდ და მხოლოდ ის აინტერესებს სპინებს, რომ ერთი და იგივე მიმართულებით იყურებოდნენ, ეს სიმეტრია რაღაცნაირად ირღვევა.
ამ მოვლენას ქვია სიმეტრიის სპონტანური დარღვევა და მეორებარის ფაზური გადასვლების დროს ყოველთვის დაიმზირება სიმეტრიის ასეთი სპონტანური დარღვევა. Და წეგან რაც ვთქვი, იმას ისევ გავიმეორებ, დიდი ხნის განმავლობაში ფიზიკოსებს ეგონათ, რომ აი პირველი გვარის და მეორე გვარის ფაზური გადასვლები არსებობს. Sanam ar gămoșnita sami zalian magari fizicosi, Aulesi, Haldeni da Posterlici, რომლებიც აჩვენებს, რომ ფაზური გადასვლების და ზოგადად ნიუტიერების ფაზები მხოლოდ ასეთი კლასიფიკაციით არ შემოიფარგლებოდა. Და მათ 2016 წელს მიიღეს ნობელის პრემია, რადგან მათ აღმოაჩინეს ეგრეთ წოდებული ტოპოლოგიური ფაზური გადასვლები და შესაბამისად ნიუტიერების ან მატერიის ტოპოლოგიური ფაზები. Ახლა ტოპოლოგიური ფაზური გადასვლებისა და ფაზების ძალიან ბევრი და კარგი მაგალითი არსებობს, მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე უცნაური და ყველაზე ლამაზი მაგალითი ამის არის ეგრეთ წოდებული კიტაევის მოდელი. კიტაევის მოდელი ან კიტაევის ჯაჭვის მოდელი სხვადასხვა სახელებით არის ცნობილი, არის ერთგანზომილებიანი და თან კვანტურ მექანიკური მოდელი. Და ზოგადად ერთგანზომილებიან სამყაროში და თან კიდე კვანტურ მექანიკურ ამოცანებში ძალიან ბევრი უცნაური და საინტერესო რაღაცა ხდება, დიდი სიახლე არ არის. Ახლა რა ხდება? Ვაქვს ჩვენ რაღაც ერთგანზომილებიანი ჯაჭვი, რომელიც არის სასრული ჯაჭვი, აქ არის რაღაც ნომერი 1 კვანტზე, ნომერი მეორე ასე შემდეგ, ნომერი n კვანტზე. Და ეს არის სასრული სიგრძის ჯაჭვი. Და ამ სასრული სიგრძის ჯაჭვზე ჩვენ მოვათავსებთ ელექტრონებს, რომლებსაც შეუძლიათ ამ ჯაჭვზე კვანტიდან კვანტზე გადახტრენ ან რაღაცნაირად ერთად დაწყვეტონ, რაღაცები გააკეთონ, რაღაც სპეციფიკური დინამიკა ქონდეთ. Და ეს დინამიკა აღიწერება ჰამილტონიანით, რომელსაც ახლა არ მოვიყვან და ვიმეს რამის შეკითხვით თუ იქნება პრეზენტაციის ბოლოს მაქვს დამატებითი სლაიდები და იქ შემიძლია ახსნა დეტალურად. ახლა ამ კიტაევის მოდელში არსებობს მხოლოდ ერთი ცალი თავისუფალი პარამეტრი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ვცვალოთ. ეს თავისუფალი პარამეტრი ანალოგიის დონეზე შეიძლება რაღაცა სითხის აორთქლებას თუ აკურდებით, შეიძლება იყოს წნევა ან გარეშე ტემპერატურა ან რაღაცა სხვა სიდიდე, მაგრამ ამ ამოცანაში არსებობს მხოლოდ ერთადერთი ესეთი სიდიდე, რომელსაც აღნიშნავენ ლამბდათი. Ახლა ჩვენ თუ დავაკვირდებით ამ ერთგანზომილებიანი სისტემის ენერგეტიკულ დონეებს ღია ჯაჭვის შემთხვევაში, მაშინ დავინახოთ, რომ როდესაც ლამბდა არის 1-ზე მეტი, მაშინ ენერგეტიკულ დონეებს აქვთ ასეთი სახე. Და პირობითად კი არა, ანუ ამ ქვედა ნაწილს ეძახიან სავალენტო ზონას, ზედა ნაწილს ეძახიან გამტარებლობის ზონას და ისინი ერთმანეთისგან გამოყოფილი არიან ხრეჭით. Მაგრამ ხდება ძალიან უცნაური რამე, როდესაც ლამბდა არის 1-ზე ნაკლები, შეიძლება რაღაც აი ესეთი თან ძალიან უცბათი ჩდება, ეს ნელ-ნელა კი არ აღმოცენდება, როგორც კი წერტილს გადაყვე ლამბდა უდრის ერთ წერტილს გადაყვეთავ, ეგრევე ჩნდება ეს რაღაცა დამატებითი ენერგეტიკული დონე, რომლის ენერგიაც არის ნულის ტოლი. Ახლა იმის გამო რომ გავიგოთ ეს ენერგეტიკული დონე რას შეესაბამება, საჭირო არის რომ კვანტურ მექანიკაში ოდნავ ჩავდროთ. Ახლა კვანტურ მექანიკაში და უფრო სწორედ რელის კვანტურ თეორიაში ელექტრონი არის ეგრეთ წოდებული კომპლექსური ფერმიონი. Ძალიან მარტივი და უხეში ანალოგია რო გავაკეთოთ, როგორც ნებისმიერი კომპლექსური რიცხვი ჩვენ შეგვიძლია გავხრიჩოთ, როგორც მისი ნამდვილი და წარმოსახვითი ნაწილი, ისევე ელექტრონი შეგვიძლია გავხრიჩოთ, როგორც მისი ნამდვილი და წარმოსახვითი ნაწილი, რომელიც აღნიშნული მაქვს გამა 10 და გამა 20. ამ გამა 100 და 20 ეძახიან მაიროვნა ფერმიონებს. ახლა ეს აქ რაც დავწერე რეალურად არის მარტივი მათემატიკური ხრიკი. მათემატიკური ხრიკი იმიტომ არის, რომ ელექტრონი ფუნდამენტურად არის ელემენტარული ნაწილაკი და ის არის განუყოფელი. ამიტომაც გამა A და გამა B ნაწილაკი ბუნებაში არ დაიმზირება საერთოდ. ისინი გვხვდებიან მხოლოდ და მხოლოდ წვილების სახით. ახლა რა ხდება, რომ ჩვენ კიტაევის მოდელს თუ გადავწერთ აი მაიროვნა ფერმიონების ენაზე, მაშინ დავინახოთ, რომ ამ ნომერ 1 კვანტზე ცხოვრობს გამა A და გამა B მაიროვნა ფერმიონები, რომელთა ინდექსი არის 1. ეს 1 ნიშნავს, რომ მიეკუთვნებიან პირველ კვანტს. იგივე ხდება მეორეზე, მესამეზე, მეოთხეზე და ასე შემდეგ გრძელდება მარჯვენა მხარეს, სადაც სისტემა წყდება, ნუ სასრული სისტემა აქვს. ახლა რა ხდება, როდესაც ლამბდა არის 1-ზე ნაკლები? ლამბდა როცა 1-ზე ნაკლები არის, ჩნდება ძალიან ძალიან უცნაური ახალი მდგომარეობა. ძალიან უცნაური იმიტომ არის, რომ ჯერ ერთი ის შედგება ყველა აი ამ ელექტრონების მხოლოდ და მხოლოდ პირობითად წითელი ფრაგმენტებისაგან და თან ეს წითელი ფრაგმენტები ძალიან ლამაზად და ისეთი საინტერესოდ არიან როგორ ვთქვა აჯამულები, ნუ ჯამი არის ესეთი დიდი. ეხლა რატო არის ეს საინტერესო, რომ პირველი კვანტიდან შემოდის მხოლოდ გამა 1 მაიროვნა ფერმიონი, მეორე კვანტიდან შემოდის გამა 2, მაგრამ წინ უდგას ეს ლამბდა კოეფიციენტი. შემდეგში შემოდის გამა 3, მაგრამ წინ უდგას ლამბდა კუბი. ეხლა კარგი ის არის, რომ ჩვენთან ლამბდა არის 1-ზე ნაკლები. ამიტომაც ეს თუ პირობითად 0.5 არის, ეს 0.5-ის კვადრატი არის, ანუ კიდევ უფრო მცირე წონით შემოდის ეს გამა 3 მაიროვნა ფერმიონი. და ასე შემდეგ ეს მწკრივი გრძელდება გამა n-ამდე. ახლა რატო არის ეს ძალიან კარგი? ძალიან კარგი იმიტომ არის, რომ ეს მარცხენა და მისი ანალოგიური მარჯვენა მდგომარეობები განხორციელებული არიან ძალიან არალოკალურად.
რაც იმას ნიშნავს, რომ პირობითად მე მეხუთე კვანზე ან მეათე კვანზე რაღაცა მინარევს თუ დავაგდებ ამ სისტემაში, ეს მარცხენა და მარჯვენა მდგომარეობები არ მოიცვლება. და აი ზუსტად ასეთი მდგომარეობები შეესაბამებიან აი ამ იმას, რა ქვია, ნულოვან მდგომარე ნულოვან ენერგეტიკულ დონეს. მაგრამ კიდე უფრო საინტერესო, რატომაც ამ ყველაფერს ეძახიან ტოპოლოგიურ ფაზას, ანუ ლამბდაც ერთზე ნაკლები არის, ამათ რო ეს სისტემა არის ტოპოლოგიურ ფაზაში. ლამბდაც ერთზე მეტი არის, ასეთი მდგომარეობები საერთოდ არ არსებობს. Da, ეს ყველაფერი ტოპოლოგიური ფაზა იმიტომ არის ძალიან უხეშადო ვთქვა, რომ ამ სისტემას მხოლოდ და მხოლოდ ის აინტერესებს, რომ მას გააჩნია თუ არა კიდეები. კიდეები თუ არ გააჩნია ამ სისტემას, ანუ ერთგანზომილებიან ჯაჭვს თუ შეუკრავთ რგოლის ფორმაზე, მაშინ ასეთი მდგომარეობები ქრებიან. ახლა რა ხეირი ასეთ უცნაურ ფაზაში? ზოგადად სამ და უფრო მაღალ განზომილებებში შეჩვეულები ვართ ჩვენ, რომ ნაწილაკების კლასიფიკაციას ვაკეთებთ ფერმიონებად და ბოზონებად. პირობითად თუ ვართ სამ განზომილებაში და გვაქვს ორი ცალი განურჩეველი ნაწილაკი, მაშინ ეს სისტემა აღიწერება ორნაწილაკოვან კვანტურ მექანიკური ტალღური ფუნქციით. და თუ ჩვენ ამ ორ ნაწილაკს, განურჩეველ ნაწილაკს, ანუ უბრალოდ ადგილებს შეუცვლით, მაშინ აი ამ ტალღურმა ფუნქციამ წინ შეიძლება მხოლოდ გამოაგდოს ან პლუს 1, ან მინუს 1 ესეთი მამრავალი. და თუ მინუს 1 არის, მაშინ ვიტყვით, რომ ეს ორი ნაწილაკები არიან ფერმიონები. Და თუ კიდევ თუ მინუს 1 არის, ვიტყვით, რომ ესენი არიან ფერმიონები. Და თუ პლუს 1 არის, ვიტყვით, რომ ესენი არიან ბოზონები. მაგრამ დაბალგანზომილებიან სისტემებში და იშვიათად სამგანზომილებიან სისტემებში ხდება ძალიან უცნაური რაღაცები. მაგალითად, ორგანზომილებიან სისტემებში და ერთგანზომილებიან სისტემებში შეიძლება ჩვენ შევხვდეს ეგრეთ წოდებული ანიონები, რომლებიც არიან კვაზინაწილაკები, ანუ ელემენტარული ნაწილაკები კი არ არიან, არიან კოლექტიური აღგზნებები, ანუ მილიონობით ელექტრონი კოლექტიურად ერთად ისე იქცევიან, რომ ეს ყოფა ქცევა თავს წარმოაჩენს როგორც ნაწილაკი, რომელიც არც ფერმიონი არ არის რეალურად და არც ბოზონი არ არის. Და განარჩევენ აბელურ და არააბელურ ანიონებს. აბელური ანიონი პლუს მინუს 1 ანის მაგივრად ესეთ რაღაცა ფაზას გამოაგდებს წინ, რომლის აბსოლუტური მნიშვნელობა 1 არის, ხოლო არააბელური ანიონი კი აი ესეთ რაღაც უცნაურ უნიტარულ გარდაქმნას გამოაჩენს წინ. უნიტარული გარდაქმნა ნიშნავს, რომ აი ჩვენ ამ ტალღურ ფუნქციას ავიღებთ, პირობითად დავუმატებთ 7-ს, გავაწარმოებთ 19-ჯერ, ვაინტეგრებთ და რასაც მივიღებთ, ის არის ის ტალღური ფუნქცია, რომელიც გვექნებოდა ეს ორი ნაწილაკი, რომ ამ ორი ნაწილაკისთვის რომ გაგვეცვალა ადგილები. და კარგი ის არის, რომ ჩვენ წეღან რომ ვაჩვენეთ ის კიდურა მაიორანა მდგომარეობები, ზუსტად ასეთი არააბელური ანიონები არიან. ეხლა ესეთი არააბელური ანიონები იმიტომ არიან საინტერესოები, რომ კვანტურ გამოთვლებში ზუსტად აი ესეთი უნიტარული გარდაქმნები გამოიყენება იმისთვის, რომ კვანტურ ბიტებზე ჩვენ მოვახდინოთ რაღაცა ლოგიკური ოპერაციები, რაც საჭირო არის ზოგადად კვანტური გამოთვლების ჩასატარებლად. და კარგი ის არის, რომ ჩვენ ის მაიორანა ფერმიონები არიან ზუსტად ასეთი არააბელური ანიონები. მაგრამ ჩნდება კითხვა, ჩვენი ამოცანა თავიდან რაც დავსვით, იყო ერთგანზომილებიანი ამოცანა და ერთგანზომილებაში როგორ შეიძლება ორ ნაწილაკს ადგილი გაუცოლო ისე, რომ ისინი ერთმანეთს არ დააჯახონ, ერთმანეთთან არ აურთიერთქმედო. ამისთვის გამოსავალი იყო ასეთი: ჩვენ გვაქვს აი ესეთი ერთგანზომილებიანი ჯაჭვი, მას დაუმოგრებენ აი ესეთ ახალ ფეხს, უხეშად რო თქვა, ამ ყველაფერს ქვია T-junction, იმიტომ რომ ტეს ფორმის რაღაცა კავშირი არის აქ. და აი ესეთი მარტივი საფეხურები ჩვენ შეგვიძლია მარცხენა მაიორანა მდგომარეობა გადავიყვანოთ მარჯვენა მხარეს და მარჯვენა მაიორანა ფერმიონი გადავიყვანოთ მარცხენა მხარეს. და ზუსტად ასეთი ოპერაციით ჩვენ შეგვიძლია შემოვიყვანოთ ის უნიტარული გარდაქმნა, რაც წეღან გაჩნდა. და ცხადია, არ არის აუცილებელი, რომ გინდა თუ არა ორი ცალი მაიორანა ან ორი ცალი არააბელური ნაწილაკით გააკეთო ეგეთ მანიპულაცია. ჩვენ შეგვიძლია 3, 4 ან რაღაცა 7000 ნაწილაკზე ესეთი ადგილების შეცვლები ჩავატაროთ, რაც თეორიულად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ აი ესეთი ბრეიდინგი, ანუ ნაწნავების გაკეთებით ჩვენ შემოვიყვანოთ უფრო და უფრო ეგზოტიკური და ესეთი მნიშვნელოვანი ტიპის უნიტარული გარდაქმნები, რომლებიც ამ კვანტურ გამოთვლების ჩატარებაში დაგვეხმარებიან. და ერთი პატარა ეს მინდა განცხადებასავით გავაკეთო, რომ სამი ნობელის პრემიის ლაურეატი რო გაჩვენეთ წეღან, ერთ-ერთი ლაურეატი ჯონ კოსტერლიცი რაღაც საინტერესო მოხსენებას ჩაატარებს 14 ოქტომბერს, რომელზე დასწრებაც იქნება აბსოლუტურად თავისუფალი. ლინკი თუ გაინტერესებთ, თუ ICTP-ის Facebook გვერდზეც არის, CISA-ს Facebook გვერდზე არის და რამდენადაც ხვდები, დატვირთვა არ იქნება რაღაცა ფიზიკაზე, ანუ თავური დარტყმა ამ პრეზენტაციის იქნება უბრალოდ რაღაცა მარტივი ისტორიული თუ რაღაც სახალისო მიმოხილვასავით, როგორ უნდა მივიდეთ ფიზიკიდან ნობელის პრემიამდე, რაც ჩემი აზრით საინტერესო ისეთი იქნება რა. მონაყოლი ამბავი. და დიდი მადლობა ყურადღებისთვის. და ისევ ვიტყვი, რამე შეკითხები თუ არის,
უფრო ფორმულებზე, შემდეგ სლაიდებზე მაქვს რაღაცა ისინი. გამოთვლები მოყვანილი და იქ შემიძლია გაჩვენოთ. უი, დავასპოილერე. Всё, ეგ არის. Მადლობა მიხეილ, ძალიან საინტერესო პრეზენტაციისთვის. ერთი კითხვა გვაქვს ჩატში. გამარჯობა, რატო ხდება სიმეტრიის დარღვევა? საფუძველი რა არის? მაგალითად სიმეტრიის დარღვევა ხომ ისიცა ანტიმატერიასა და მატერიის შორის, რაც მოხდა თავის დროზე. ახლა ანტიმატერიასა და მოდი აი აქ ეს რაღაცას ახლა არ არის საჭირო. ანტიმატერიასა და მატერიის სიმეტრიის დარღვევაზე მე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ კოსმოლოგია და ნაწილაკების ფიზიკა და ნუ მთელი ეს განხრა ჩემი სპეციალობა არ არის. კონკრეტულად მეორე გვარის ფაზურ გადასვლებზე მე შემიძლია აი ეგეთი ის მოვიყვანო. ეხლავე აი ესეთ შეუცვლი ეხლა რაღაცას. აი ხედავთ ახ ნახატებს. კი ბატონო. ანუ აი ამ ამოცანაში მე რა მაგალითიც მოვიყვანე არის ეგრეთ წოდებული კლასიკური ჰაიზენბერგის მოდელის მაგალითი, მაგრამ გავამარტივოთ ყველაფერი და მივიდეთ ეგრეთ წოდებულ იზინგის მოდელზე. იზინგის მოდელი არის უმარტივესი მოდელი, რომელიც შედგება ეგეთი რაღაცისგან. დაუშვათ, გვაქვს ორი ცალი წერტილი. ამ ორ წერტილზე განმარტებული მაქვს სპინი, რომელსაც შეუძლია იყურებოდეს ან მხოლოდ ზემოთ, ან შეუძლია იყურებოდეს მხოლოდ ქვემოთ. და იგივე რაღაცა ხდება ამ კვანძეც და ამ კვანძეზე. ეხლა მე ამოცანას ვთხოვრო იმისათვის, რომ აი ეს სპინების კონფიგურაცია იყოს ენერგეტიკულად მომგებიანი, აი ეს სპინიც და აი ეს სპინიც უნდა იყურებოდეს ორივე ან ზემოთ, ან ორივე უნდა იყურებოდეს ქვემოთ. და ტემპერატურას რაც აწყობს, არის რომ აი ეს კონფიგურაცია მოშალოს და დაამსგავსოს რაღაც აი ესეთ შერულ რაღაცა ერთი ზემოთ იყურება, ერთი ქვემოთ იყურება, ან პირიქით. და სიმეტრიის სპონტანური დარღვევა ამოცანაში მდგომარეობს იმაში, რომ ენერგეტიკულად ასეთი მდგომარეობაც და ასეთი მდგომარეობაც არიან აბსოლუტურად იდენტურები. ანუ ორივეს აქვს პირობითად რაღაცა მინუს 5 ჯოული ენერგია, ხო? მაგრამ კონკრეტულ ტემპერატურას რო ჩამოვსდებით, ანუ კრიტიკულ ტემპერატურაზე, ნაკლებ ტემპერატურაზე როცა ჩამოვსდებით, რომელიღაცა მდგომარეობა მაინც უნდა აერჩიოს სისტემამ იმისათვის, რომ ერთ კონკრეტულ მდგომარეობაში წარმოაჩინოს თავი. ასეთი მდგომარეობა სისტემას გააჩნია მხოლოდ ორი. ან ყველა სპინი უნდა იყურებოდეს ზემოთ, ან ყველა სპინი უნდა იყურებოდეს ქვემოთ. რომელიღაცაზე უნდა გააკეთოს არჩევანი, სხვა გზა არ აქვს. და თუ განვაზოგადეთ ამ ამოცანას ისეთზე, რომ ამ სპინებს მხოლოდ ზემოთ და ქვემოთ ტრიალი კი არ შეუძლიათ, შეუძლიათ მაგალითად სიმყეში ბრუნვაც. ან საერთოდ რაღაცა სამგანზომილებიანი ბრუნვის ის აქვს და თავისუფლება აქვს, მაშინ მსგავსი ტიპის სიმეტრიის სპონტანური დარღვევა ხდება. კონცეპტუალურად სიმეტრიის სპონტანური დარღვევა შეიძლება ძალიან მარტივად აიხსნას. აი ძალიან ისეთ საყოფაცხოვრებო მაგალითი, როგორც ყოველთვის ჭრის ხოლმე. დაუშვათ, რომ შეხედოთ რაღაც რგვალი მაგიდის გარშემო, სტუმრები და აქ არის დალაგებული ჭიქები. აი ესენი არის ჭიქები. და აქ ის ერთი სტუმარი, აქ ის მეორე სტუმარი, მესამე, მეოთხე, მეხუთე. ეხლა აი ამ სტუმარმა საერთოდ არ იცის მისი ჭიქა ეს არის თუ ეს არის. ანუ ამოცანაში არის ეგრეთ წოდებული მარჯვენა მარცხენა ტიპის სიმეტრია. მაგრამ იმისათვის, რომ სტუმრებმა დაიწყონ, რა ვიცი, დროის წარება რაღაცა დაფი, ერთ-ერთმა სტუმარმა სპონტანურად უნდა აირჩიოს, რომელი ჭიქა არის მისი. მაგალითად, ეს სტუმარი თუ იტყვის, რომ აი მორჩა, აი ეს ჭიქა არის ჩემი, მაშინ ეს სტუმარი ვალდებული არის, რომ ეს ჭიქა იყოს მისი. ესეც ვალდებულია, რომ ეს იყოს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომაც ეს მარჯვენა მარცხენა ტიპის სიმეტრია სპონტანურად ირღვევა. მაგრამ ანალოგიურად ამას შეიძლება მარცხენა ისა აირჩიო, ჭიქა აირჩიო. მაშინ სიმეტრია აი მიმართულებით დაირღვევა და ეს არის ერთ-ერთი ტრივიალური მაგალითი, რომელიც სიმეტრიის სპონტანურ დარღვევას შეიძლება მიაბადა. დაახლოებით მსგავსი რაღაცა ხდება ამ მაგნიტურ სისტემებში. მადლობა მიხეილ, ცოტა დროს გადავრჩით, ამიტომ კითხვებს შევაჩერებ და შემდეგ პანელისტს გამოვაცხადებ და თუ კიდე კითხვები იქნება, მიხეილ, თუ რამოდენიმე წუთით დარჩები, შეგიძლია ჩატში უპასუხო რამოდენიმე კითხვას. გავთიშო. დიდი მადლობა. კი, თუ შეიძლება რომ. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა, რომ ესეთ საინტერესო პრეზენტაცია გავიკეთეთ.